მედლები დაჭი გავდარაძე პირველი ნომრით, დერეკ ბრაუნინგი გუნდის კაპიტანი ნომერი 2, ნომერი 3 ნიკოლოზ სოსელია, ნომერი 4 ტაირი ბოიკინი, ნომერი 5 ლუკა ალავიძე, ნომერი 7 შკოტე ტუყუში, მატჩის არბიტრები ბექა ჭაჭუა, დავით ქარციძე და ავთანდილ კუხიანძე, ეროვნული კატეგორიის არბიტრები არიან ისინი. გაცილებულ ბურთს და ქუთაისელები გადადიან შეტევაზე ჯინჭარაძე. სამიანი გაუშვა კახამ და ჩააგდო. როგავა ლურსმანაშვილი, სამიანი ლურსმანაშვილისა და ჩააგდო 10-8. ქულიანი იტყობს და კრისტოფერ ბარტონმა ვერ ჩააგდო. ჯინჭარაძე ხუთი წამი შეტევისათვის ტყორს და 12. სულაბერიძე ფარქვეშ, სოსელიას გამოუტანა კუთხიდან, სოსელიამ გაუშვა დანარჩენ კალათბურთელებს სამწუხაროდ ქულა არ აუღიათ. ბულიავამ მორიგი ტყორცნა ვერ გამოიყენა. მანიჯაშვილმა მოხსნა, შევიდა ფარქვეშ, ტყორცნა და ჩააგდო. ნიგმა მოხსნა აცილებული ბურთი. სოსელია არც უფიქრია, მიიღო, გაუშვა ეგრევე. სამიანი არაზუსტია. დვალიშვილი. კარგად გაითამაშეს ორ-ორსფლიანი კომბინაცია. ბრაუნინგი. ბრაუნინგმა შესვლა გადაწყვიტა და ჩააგდო ორი ქულა. მასპინძლები შეტევაში. ამჯერად გამოიყენა სოსელიამ ეს სამქულიანი. მიიღებს ეიცქერს გადააწოდა, წოლი ეიცქერს სულაბერიძე უდგას, ბარტონი სამოუტანა პერიმეტრზე, ბარტონმა გაუშვა სამიანი და ჩააგდო. ხვედელიძე შევიდა ჯინჯარაძე, ტყორცნა ჩააგდო. ხვედელიძე სამიანი, ჩააგდო ხვედელიძემ. ბარტონი ბურთით. ცრუ მოძრაობაზე დაიკირა დვალიშვილი და სამქულიანი გაუშლიან. ბოლო 114-82. დრო დამთავრდა შეხვედრა საბოლოო ანგარიში 114-82, ამ ანგარიშით გაიმარჯვა.